სარჩელი საზოგადოებრივი მაუწყებლის ჟურნალისტის წინააღმდეგ საინფორმაციო სააგენტოს ჟურნალისტი თავის კოლეგას პროფესიული საქმიანობის ხელის შეშლაში და მორალური შეურაცხყოფის გამო სასამართლოში უჩივის. საქმე ეხება 9 მაისს ფოთში მომხდარ ინციდენტს, რომლის დროსაც საზოგადოებრივი მაუწყებლის ჟურნალისტმა ადგილობრივი სააგენტოს რეპორტიორის კამერას მიკროფონი ჩაარტყა. ორივე მხარე მომხდარის განსხვავებულ ვერსიაზე საუბრობს. ჟურნალისტური ეთიკის კარტიაკი მაუწყებლის ხელმძღვანელისგან ადეკვატურ რეაგირებას ითხოვს. მე აქ შეურაცხყოფას მაგენებ დღეს. შეურაცხყოფა არ მომიყენებია. ვენიანიო და ცენტრალური და ადგილობრივი მედიის წარმომადგენლებს შორის მომხდარ ინციდენტს შეესწრო მეცხრე არხის ფოთის ბიუროს კორესპონდენტი ლაშა ზარგინავა. მის მიერ გადაღებულ ვიდეო მასალაში ჟურნალისტების კამათის სხვა ფრაგმენტიც ჩანს. თავად ლაშა ზარგინავასა და ნატო ბერულავას შორის. მე ვარ ჟურნალისტი, ძალიან ხო. ეხლა შენ და შენც დამშვიდე ახლა ეს ადგილია ახლა ახლა იმის მიკროფონების სარტყმელი მე რა გითხარი შენ რა გითხარი რომ ეს კამერა ჩემ გვერდით არ უნდა გამოსცეს საზოგადოებრივი მაუწყებელი მომხდარის მიზეზად ირაკლი ალასანიას მომხრეების მიერ ნატო ბერულავას სიტყვერ და ფიზიკურ შეურაცხყოფას ასახელებს ლაშა ზარგინავა გურიანიუსთან საუბარში ამბობს რომ დევნილთა დასახლებაში მყოფი პირები არა მარტო ბერულავას არამედ ყველა ჟურნალისტს შეურაცხყოფდნენ TSpress-ის მთავარი რედაქტორი კი ნატო ბერულავას სააგენტოზე განაწყენების პირველ ფაქტს ხსენებს. ის ამბობს მერის ფოთის მერის ერთ-ერთ ბრიფინგზე, რომ პორტიდან განთავისუფლებელი იყო ის ადამიანები, რომლებიც განთავისუფლეს. იმიტომ რომ შტატები იყო გაბერილი და ეს მასალა მოხვდა ჩვენს ინტერნეტ გამოცემაში. TSpress-ის არქივში მართლაც არის შენახული ჯანაშიას მიერ აღწერილი პრესკონფერენციის კადრები. იყო ძალიან გაბერილი, ჩემი აზრით ვამბობ, იმით რომ კომპენსაციები მის მე ველაპარაკე. ნახე, ხალხთან დაბა არ დავა. მოდი, მე ველაპარაკე იმ ხალხზე, ისეთი კომპენსაციები მისის, ნე და მე რო გამიგებ. ესე იგი საუბარი იყო ხალხთან უკაცრად. ხალხთან. ამ ფაქტს არც ბერულავა უარყოფს. ერთხელ სალაყაიასთან მქონდა უთანხმოება. მაშინ რაღაც საკითხთან დაკავშირებით ჩემი აზრი გამოვთქვი, რომელიც დაწერა. შემდეგ ჩემი ფოტოთი გამოაქვეყნა და ჩემს ნათქვამს კი მიაწერა, რომ თითქოს ფოთის მერმა თქვა ეს ყველაფერი. ეს იყო და ეს. ფოთში მომხდარ ინციდენტს გამოიხმაურა საზოგადოებრივი მაუწყებლის გენერალური დირექტორი. ასეთი ფორმულირება, რომ ჩვენმა ჟურნალისტმა ვინმეს რამე ჩაარტყა, არ არის სწორი. ეს არის პრაქტიკულად მინიშნება იმისა, რომ ასეთი ქმედება არის პრაქტიკულად შემადგენელი ნაწილი უკვე საზოგადოებრივი მაუწყებლის საქმიანობის ამ წინასაარჩევნო პროცესში. TSpress-ის სარჩელ საზოგადოებრივი მაუწყებლის ჟურნალისტის წინააღმდეგ იურისტებთან კონსულტაციის დასრულებისთანავე შეიტანს.